რას ნიშნავს გარდაუვალი? აი, ვთქვათ, რომ ვთქვით ეს სიტყვა რა, აი ეს არის გარდა ის. აი ვერ ვიცი მაგას. აი გარდა ახლა რას ნიშნავს? აი ვთქვათ, რომ ვთქვათ, აი ჩემს გარდა, შენს გარდა, თქვენს გარდა და აი ყველას გარდა მარტო მე, მარტო ჩემს გარდა ყველას, აი ესე წარმოიშვება ეს გარდა. გარდაუვალი არის ადამიანი რამეს რო გააკეთებს და მერე სხვას რო გადააბრალებს. ანუ ან სახლს რომ გაქურდავს და სხვას რო დააბრალებს და ის რო ეტყვის, რომ არა, ესე ჩემ გაკეთებული არ არისო, მაგრამ მერე ის რო მაინც გადააბრალებს. აი ვთქვათ, ოკეანეში მიდის გემი და ვერც ერთი გემი ვერ გადაუვლის მაგ ზღვას. ვთქვათ, დინოზავრებია შექმნილი და იმ დინოზავრებს ვერაფერი ვერ გაუმკლავდება და იმიტომ აქვს გარდაუვალი. აი ესეთი გზები რო არის ეკლიანი და ჯუნგლებში რო არის ეგეთი ეკლიანი გზები არის და რო ვერ წახვალ იქიდან. ისეთი გზა არის, რომ ვერ წახვალ იქიდან. რამე ხიდი როა და იმ ხიდზე რო ვერ გადაევლი..